მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. ოზურგეთში ბუნებრივი აირის გაჟონვის შემდეგ 4 ადამიანი მოიწამლა. შემთხვევა ანასეულში მოხდა. ოზურგეთში ანასეულის უბანში 4 ადამიანი ბუნებრივი აირით მოიწამლა. 3 ქალი და 1 მცირეწლოვანი ოზურგეთის კლინიკა მედალფაში შეიყვანეს. ექიმის განცხადებით რეანიმაციულ განყოფილებაში 51 წლის, 79 წლის და 78 წლის ქალბატონები იყვნენ მოთავსებულნი. სამედიცინო მანიპულაციების შედეგად ექიმებმა მათი გადარჩენა შეძლეს. რაც შეეხება მცირეწლოვანს, 3 წლის ბავშვი პედიატრიულ განყოფილებაში მკურნალობდა. მას ინტენსიური თერაპია არ დასჭირვებია. სამი ქალბატონი არის და ერთი ბავშვი 3 წლის. ქალბატონი ერთი 51 წლისა, 79 წლისა, 78 წლის. Ну, აირით მოწამლა, ასეთი ინფორმაცია გვაქვს. მდგომარეობა სტაბილურია. გონებაზე არიან ამჟამად, ჩატარებული დეზინტოქსიკაციის ფონზე, რა თქმა უნდა, მდგომარეობა გაუმჯობესდა და ოქსიგენაცია უტარდება. და უკეთესად არის ყოველ შემთხვევაში ამჟამად ახლა ვერ ვიტყვი თუ დამაკმაყოფილებელია მდგომარეობა რა საშუალო სიმძიმის მეს არის ბავშვი უფრო უკეთესად არის კიდევ ის არ არის რეანიმაციაში ბავშვი არ არის არ არის რეანიმაციაში ბავშვთა განყოფილებაში წევს ამათი მდგომარეობა სტაბილურია. ოჯახის ახლობლების ინფორმაციით შემთხვევა მოულოდნელად მოხდა. გაზის გაჟონვის შედეგად მოწამული ადამიანები სხვა ოთახში მყოფმა ოჯახის წევრმა აღმოაჩინა და საშუალოდ მეზობლებს უხმო. 112-ის გამოძახების შემდეგ ისინი კლინიკაში იქნენ გადაყვანილები. ახლა მოხდა ისე, რომ როდესაც მე აბანოში ვიყავი, ანუ მეც ვიყავი ვლაპარაკოდი, ჩვეულებრივად დავტოვე ყველა, კარგად იყვნენ და ყველა აზროვნებაზე იყო. შემდეგ გაბანოში რომ ვიბანავე და გამოვედი და როცა შევედი ოთახში ყველა უკვე ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყვნენ. საერთოდ აზრი არ ეკითხებოდათ არც ეს. Ну, რა გური იყვნენ, ლაპარაკობდნენ, მაგრამ გაორება ჰქონდა ალბათ, რა ვიცი. ხო, მე დავრეკე რა, მე რა დავრეკე, პატარა ბავშვი იყო ის კიდევ 2 წლის და 3 თვის ბავშვი. ვიყვირე და მეზობლის რძალმა დამეხმარე, გამოიძახე სასწრაფო და მთელი სამეზობლო მოვიდა ჩემს დასახმარებლად. და всё სასწრაფო და მე რა ჩამოვიყვანეთ აგერ სამედიცინო დახმარება გაგვიწია საქამ მედალფაში. ყველა მათგანი დღეის მდგომარეობით კლინიკიდან უკვე გაწერილია. ლანჯხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ აკეთში წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვენ. ნახეთ ახალგაზრდა რეპორტიორის გიორგი მორჩილაძის სიუჟეტი. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემოაკეთის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას წინა საარჩევნოდ გაცემული დაპირების შესრულებას თხოვს. საქმე ეხება წყლის პროექტს. აკეთში მცხოვრები ადამიანები გურიატევისთან საუბრისას აღნიშნავენ, რომ უწყლობის გამო გაუსაძლის პირობებში არიან და პრობლემა განსაკუთრებით მწვავე ზაფხულში ხდება, როცა ჭებში წყალი შრება. საქველმოქმედო ფონდ აკეთის წევრი მაგდა ცინცაძე ამბობს, რომ ამ მიმართულებით ტენდერი რამდენჯერმე ჩაიშალა, თუმცა ლანჩხუთის მერის დაპირებით პრობლემა მალე მოგვარდება. ადგილობრივმა ისაუბრეს იმის შესახებ, რომ სოფელში მართლაც გამოჩნდნენ მუშები, რომლებიც აზომით სამუშაოებს ატარებდნენ და დაინახეს ბანერებიც, რომელიც არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გამოჩნდა აკეთში, მაგრამ საარჩევნო პროცესის ჩავლის შემდეგ მსგავსი ტიპის სამუშაოები აღარ შეუმჩნევიათ. რამდენიმე წელია ჩვენ სოფელს უწყლობა აწუხებს. იყო დრო, როცა ჩვენთან სარწყავი სისტემებიც იყო, ოჯახებში წყალიც იყო, მაგრამ მრავალი წლის შემდეგ ეს მოიშალა და მას შემდეგ თითქმის ყველა წელიწადს დაპირებები გვაქვს, რომ აი ამ არჩევნების შემდეგ, ამ არჩევნების შემდეგ და უკვე რამდენიმე წელია არავინ არაფერს არ აკეთებს. დაპირება რჩება. წყლის პრობლემა ძალიან რთულია, განსაკუთრებით ზაფხულში, უკვე ჭებში წყალიც აღარ ჩერდება. ვიყველას აქ თითქმის ჭა, მაგრამ მთელი ზაფხული არავის არ ქონდა ჭაში წყალი. ამიტომ მოვითხოვთ, რომ დაპირება შეასრულოთ. ჩვენთან აღარც გზაივარგა, აღარც წყალი გვაქვს. ყველგან რაღაც აკეთდება ჩვენი სოფლის გარდა და ჩვენ სოფელში არაფერი არ კეთდება. არავინ არ ყავს ჩვენ სოფელს პატრონი, რომ რამე გააკეთოს. წყალი არ გვაქვს. ზაფხულ შეიძლება უწროთ სოფელი. გარეთხვა გვინდა, საკვები გააკეთება გვინდა, სიდან უნდა მევიტანოთ წყალი. ასეთ არაა. ძალიან კარგი იქნება ყურადღებას თუ მოგვაქცევენ. მარტო დაპირებები არაფერი არა აქვს. ყველა გვიდება, ყველა ამაზე არჩევნებზე, მაგრამ შედეგი არაფერი არ ჩანს. მედო ფონდმა აკეთმა არჩევნებამდე რამოდენიმე დღით ადრე მიიღო მერიისგან დაპირება იმის შესახებ, რომ აკეთში განხორციელდებოდა წყლის მომარაგება და
მისი აქამდე ვერ განხორციელება მერმა ახსნა შემდეგი მიზეზით, რომ ჩაიშალა ტენდერი უკვე რამოდენიმეჯერ, მაგრამ გასცა დაპირება, რომ რამოდენიმე ხანში უახლოეს პერიოდში მოხდებოდა ისევ მოკლედ განხორციელება ამ პრობლემის აღმოფხვრა. გამოფინეს ბანერებიც, მუშებმაც დაიწყეს მიწების აზომვა, თუმცა დღემდე არ არის მოგვარებული ეს პრობლემა. ლანჩხუთის მერიის ცნობით, აკაჩი საპროექტო სამუშაოები უკვე დაწყებულია და პრობლემა ახლა მომავალში მოგვარდება. Liberty Bank-მა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. სკოლებში სწავლების ხარისხის გაუმჯობესება, მასწავლებელთა პროფესიის პოპულარიზაცია და პროფესიული განვითარება. ამ ბიზნეს მისაღწევად Liberty Bank-მა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. თანამშრომლობის ფარგლებში სკოლების ბაზაზე შეიქმნება ვირტუალური თუ რეალური ლაბორატორიები, სადაც მოსწავლეებს შესაძლებლობა ექნებათ განახორციელონ ინოვაციური პროექტები. თანამშრომლობის პირობებში დაგეგმილი პროექტები პირდაპირ ეხმიანება Liberty Bank-ის ახალ სტრატეგიას, ახალი Liberty, ახალი ცხოვრებისთვის. Liberty, როგორც განათლების მიმართულების სფეროს ტრადიციულად აქტიური მხარდაჭერი, ყველაზე აქტიური მხარდაჭერი კერძო კომპანია, განაგრძობს თავის ტრადიციას და დღეს ჩვენ ვაფორმებთ თანამშრომლობის მემორანდუმს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრთან, ეროვნულ ცენტრთან, რომლის მიზანია სხვადასხვა ტიპის მასწავლებლების, პროფესიის მასწავლებლების, კერძოდ 15 საგნის მასწავლებელთა ხარდაჭერა, მათთვის მოტივაციის სისტემის პროგრამების შექმნა, ასევე სკოლათა მენეჯერული გოლის პოზიციის თანამშრომელთა წახალისება. ჩვენ მხარს უჭერთ ჩვენ ახალ თაობას იმისათვის, რომ მათ ახლის ძიება შეძლონ და ასევე ზრუნავთ ჩვენი ქვეყნის მომავალზე, რომელიც მიგვაჩნია, რომ განათლებული ადამიანების მიერ უნდა იქნებოდეს. Liberty Bank-მა გამოთქვა სურვილი დააფინანსოს ჩვენს მიერ წარდგენილი რამდენიმე პროექტი, მათ შორის არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ლაბორატორია, ეგრეთ წოდებული ჩხირკედელა, ასევე 15 ნომინაცია წლის საუკეთესო პედაგოგი საგნისთან საგნობრივი ჯგუფის მიმართულებით და ასევე ჩვენი ძალიან კარგი გამოცემები, ჟურნალი მასწავლებელი და სკოლის მართვა. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი ბიზნესის მხრიდან სოციალური პასუხისგებლობისა და ძალიან კარგია, რომ Liberty Bank-ი თავის ახალ კონცეფციას უკავშირებს განათლებას ამ ქვეყნის მომავალს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ყველას ერთი სამშობლო. ჭადრაკში ოზურგეთის ჩემპიონი 12 წლის თენგიზ თოიძე გახდა. საჭადრაკო ფინალი ოზურგეთის ჭადრაკის სახლში დღეს გაიმართა. ჭადრაკში ერთკვირიანი პაექრობა, რომელიც ოზურგეთის პირველობას მიეძღვნა, დღეს დასრულდა. ოზურგეთის ჩემპიონი 12 წლის თენგიზ თოიძე გახდა. საპრიზო ადგილებზე გიორგი გოგოლაური, გივი სიამაშვილი და ნიკოლოს ბარამიძე გავიდნენ. ასპარეზობა წრიული სისტემით წარიმართა და მასში მონაწილეობა 12-მა ტიტულოვანმა მოჭადრაკემ მიიღო. თენგიზ თოიძემ ტურნირის მსვლელობისას გურიის ჩემპიონები დაამარცხა და ოზურგეთის ჩემპიონის ტიტული ღირსეულად დაიღო. პრიზიორები, რომლებმაც თავი ოზურგეთის პირველობაზე გამოიჩინეს დეკემბერში, გურიის ჩემპიონატზე იასპარეზებენ. გურიის ჭადრაკის ფედერაციისა და ოზურგეთის სპორტულ გამოძიებისაღებელ დაწესებულებათა გაერთიანებისგან ოთხივე პრიზიორს დიპლომები, მედლები, ფულადი ჯილდოები და ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. ღონისძიებას სამხარეო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. კარგი ტურნირი იყო, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის პირველობა, ძლიერი მოჭადრაკეები თამაშობდით და დამსახურებულად გაიმარჯვა თენგო თოიძემ, ულოცავს ვინდაგულით, ძალიან ნიჭიერი ბიჭია. მეორე მესამე ადგილებზე გავედით მე და გიორგი გოგოლაური და სწორედ ძალიან მაღალი დონის თამაშია ჩვენა. ჩემპიონატში მონაწილეობდა 12 მოჭადრაკე, შეიძლებოდა უფრო მეტიც, მაგრამ არსებულ სიტუაციაში შევზღუდეთ და ის მოჭადრაკეები ჩართეთ, რომლებიც უფრო მეტი შანსი ჰქონდა საპრიზო ადგილებისათვის მოხვედრის. ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ჩემპიონი გახდა 12 წლის თენგიზ თოიძე. ჩვენ ველოდით, რომ ის საპრიზო ადგილზე მოხვდებოდა, მაგრამ დაამარცხა გურიის ყოფილი ყველა ჩემპიონი და ნახევარი ქულა დაკარგა მხოლოდ და ამით გახდა
ახალგაზრდა ბავშვი. ეს პირველი მოვლენაა იმას მუნიციპალურ საჭადრაკო ცხოვრებაში. Да мне улица Курцпелац, ушемадгевров мас, ицит ალბათ რომ მას ნათამაშები აქვს თავის ასაკში, სოფლიო პიროვნებაზე, რესპუბლიკურ პიროვნებაზე, სოფლიოზე საპრიზოზე გავიდა, რესპუბლიკურზე ვერცხლი აიღო და თუ არ შეიცვლის დამოკიდებულებას ჭადრაკთან, მას შეუძლია დიდი ჭადრაკი ითამაშოს. ოზურგეთში ბოლო 24 საათში 96 ტესტირებული პირიდან COVID-19 21 ადამიანს დაუდასტურდა. რაც შეეხება მთლიან სურათს, სულ ოზურგეთში კორონავირუსის 10102 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 936 ადამიანი. გამოჯამრთელდა 9083. გარდაიცვალა 83. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა, ეთერშია ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი სტუდია ვაშინგტონი. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარია მუგრეხელიძე ვიმუშავებ. გიყვებით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბების შესახებ. 18 years ago, young reformers. Прометей წლის წინ ახალგაზრდა რეფორმატორების გუნდი საქართველოს მთავრობაში მშვიდობიანი რევოლუციის გზით მოვიდა. როგორ ფიქრობთ, რა მნიშვნელობა ჰქონდა მაშინ ამ რევოლუციას და როგორ აფასებდა 18 წლის წინ დასავლეთი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს? Complicated answer. რთული პასუხი უნდა გაგცეთ. რამდენიმე ჩვენგანი იცნობდა მიშა სააკაშვილს იმ დროიდან, როდესაც ის შევარდნაძის მთავრობაში იყო. თუმცა ვარდების რევოლუცია ჩვენთვის დიდი სიურპრიზი იყო. ვიცი რომ კრემლის ნარატივია რომ ამერიკელებმა მოაწყვეს ფერადი რევოლუციების სერია, მაგრამ ეს უაზრობაა. ჩვენ არც ასეთი კარგები ვართ. ნამდვილად გაკვირვებულები ვიყავით. მახსოვს რომ პარიზში თვითფრინავში ვჯდებოდი, როდესაც ბოლო რაც შევიტყვე ის იყო, რომ ხალხი ქუჩაში იყო გამოსული. მომდევნო 9 საათის განმავლობაში ინფორმაცია არ მქონდა და როდესაც თვითფრინავიდან ჩამოვედი, ვარდების რევოლუცია უკვე მომხდარი იყო. ეს არ არის გზა, რომლითაც მთავრობები უნდა იცვლებოდეს. არ მინდა იფიქროთ, რომ ზედმეტად ენთუზიაზმით ვუდგები იმ ცვლილებებს, რომელიც მაშინ მოხდა, მაგრამ უნდა გავიხსენოთ, რამდენად დისფუნქციური იყო საქართველოს ვარდების რევოლუციამდე. შევარდნაძე დიდ პატივისცემას იმსახურებს იმის გამო, რაც მან გააკეთა როგორც საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრმა. ის ჭკვიანი, ღირსეული, პატივსაცემი ადამიანი მიანი იყო, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა თავისი ქვეყნისა და მსოფლიოსთვის, მაგრამ ბოლოს საქართველოს უბრალოდ უფუნქციო გახდა. ყოველ წელს საქართველოს გთხოვდა, რომ დავხმარებოდით ენერგო და სხვა მიმართულებით, რომ როგორმე ზამთარი გადაეგორებინათ. ასე ქვეყნის ტრანსფორმაცია უბრალოდ ვერ მოხდებოდა. სააკაშვილი ლიდერია, რომელსაც უამრავი დადებითი თვისება აქვს, თუმცა ასევე უარყოფითიც. მისი მართველობის ადრეულ წლებში მისი დადებითი მხარეები დომინირებდა. ეკონომიკა აყვავდა. მან ბევრი გააკეთა კორუფციას ამ ბრძოლისთვის, მან ბევრი გააკეთა საქართველოს მოდერნიზებისთვის. თუმცა დიახ, მან ყველაფერი არ გააკეთა და შეცდომებიც ჰქონდა. ასე რომ შემიძლია გითხრათ, რომ ამერიკა ვარდების რევოლუციას უყურებდა იმედით და ასევე გარკვეული შიშითაც. Some say that by creating ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ მთავრობა დამატებით პრობლემებს აჩენს, ისეც როგორიც მაგალითად საჭიროების შემთხვევაში სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში არ გადაყვანა, რათა ოპოზიცია მთავარ მიზანს და გზას აცდინოს და არ მისცეს დრო ისეთ მასშტაბურ პრობლემებთან გასამკლავებლად, როგორიც სასამართლო სისტემაში არსებული კორუფცია ან საარჩევნო სისტემის პრობლემებია. ეთანხმებით ამაზრს? I would say that the opposition. ვიტყოდი რომ ოპოზიციამ უნდა იფიქროს იმ გამოწვევებზე, რომელიც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ახლა ყოფილი პრეზიდენტის დაკავებას აპროტესტებენ, პოლიტიკა არ უნდა გახდეს ერთი კონკრეტული პირით მოცული. ოპოზიციამ უნდა იფიქროს დემოკრატიულ პრინციპებზე და ქვეყნის მომავალზე. ეს ადვილად სათქმელი და რთულად გასაკეთებელია, მით უმეტეს მაშინ, როდესაც სააკაშვილს აქვს იმის ნიჭი, რომ პოლიტიკა მის ირგვლივ ატრიალოს. ახლა საკითხავია, შეუძლია თუ არა ოპოზიციას ისე მოიქცეს, როგორც სჭირდება ხალხს და მათ პრობლემებს. მიუხედავად იმისა, მოსწონთ მათ სააკაშვილი თუ არა.
დიდი ხნის განმავლობაში საქართველოს დასავლეთში რეგიონში ყველაზე დემოკრატიული ქვეყნის სტატუსით მოიხსენიებდნენ. როგორ დაახასიათებდით საქართველოს ახლა? საქართველოს მეგობრები ამერიკაში, რომელთა რიცხვიც უზარმაზარია, საგარეო ურთიერთობათა წრეებში შეძრწუნებულნი არიან იმით, რასაც საქართველოში გასული წლის განმავლობაში ხედავდნენ, მათ შორის სხვა საკითხებთან ერთად, ეს ეხება სააკაშვილის დაკავებასაც. საქართველო შორდება თავის მეგობრებს. ვის აწყობს ეს? ალბათ პუტინს, იმიტომ რომ ამას საქართველოს იზოლაციამდე მივყავართ. ევროპელები, რომლებსაც ყოველთვის შერეული დამოკიდებულება ჰქონდათ საქართველოსადმი, ახლა ამბობენ, ჩვენ რატომ უნდა გვადარდებდეს ეს? საქართველოს ჭირდება, რომ მოიკრიბოს პოლიტიკური კაპიტალი და ეს შეუძლია იმით, რომ დაუბრუნდეს რეფორმების გზას. არ მაინტერესებს, ვინ გააკეთებს ამას. ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თუ ვინმე სხვა, ფიქრობ საქართველოს ჭირდება იმის ჩვენება, რომ მას აქვს მომავალი და ის არაა გახვეული პოსტსაბჭოთა ავტოკრატიაში, საიტაც ბევრის აზრით ქვეყანა მიექანება კიდეც. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნება შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikikhma.com. აუცილებლად შემოგვიერთდით ჩვენი ფეისბუქის, ინსტაგრამისა და ტვიტერის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარია მუგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ეს გახლდათ ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.